2014 წლის 15 ივნისის თვითმართველობის არჩევნებმა ტყიბულის 57-მე საარჩევნო ოლქში სერიოზული ექსცესების გარეშე ჩაიარა და ამომრჩეველთა საშუალო აქტივობა დაფიქსირდა. საარჩევნო სიებში სულ დარეგისტრირებული იყო 23,184 მოქალაქე, აქედან საარჩევნო პროცესში მონაწილეობა მიიღო 11,852 ამომრჩეველმა, თუმცა წარმოდგენილი პარტიებიდან გამგებლობის ვერცერთმა კანდიდატმა 50%-იანი ბარიერი ვერ გადალახა და შესაბამისად ტყიბულში არჩევნების მეორე ტური გაიმართება. თვითმართველობის არჩევნებზე ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლობისათვის სამი კანდიდატი იბრძოდა: ქართული ოცნებიდან რობინზონ გვენეტაძე, ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციიდან თენგიზ ჯიქაბერიძე, ხოლო ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ლევან დოხნაძე. ამომრჩეველთა ხმები კი შემდეგნაირად გადანაწილდა: კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატმა რობინზონ გვენეტაძემ 4,602 ხმა მიიღო, რამაც საერთო რაოდენობის 42.14% შეადგინა. ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის კანდიდატმა თენგიზ ჯიქაბერიძემ 3,453 ხმა, ანუ 31.72%. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ლევან დოხნაძემ 2,415 ხმა, ანუ 22.11%. პროპორციული სისტემით არჩევნებში პირველ ადგილზე კოალიცია ქართული ოცნება გავიდა 39.7%, მეორე ადგილზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 24.2%, მესამე ადგილზე 22.2% ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია. 4%-იანი ბარიერი ასევე გადალახა კიდევ ერთმა პარტიამ, საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა, 5.25%. რაც შეეხება მაჟორიტარებს, ტყიბულის 57 საარჩევნო ოლქის 10 ადგილობრივი მაჟორიტარული ოლქიდან 7 მაჟორიტარულ ოლქში გაიმარჯვა ქართული ოცნების წარმომადგენელმა, მათ შორის ქალაქში, სადაც 1,490 ხმით თამაზი კუბლაშვილი გავიდა. ერთ ოლქში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა, ხოლო ორ ოლქში კი დამოუკიდებელმა მაჟორიტარმა კანდიდატმა. აღსანიშნავია ისიც, რომ მოხდა ორი უბნის შედეგების გაბატილება, თუმცა მას პირველად შედეგებზე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოუხდენია. ტყიბულის 57-მე საოლქო საარჩევნო კომისიაში შემოსული იქნა რამდენიმე საჩივარი, მათ შორის მეორე და მეხუთე საარჩევნო უბნებზე. ოლქში შემოსული საჩივრები საოლქო საარჩევნო კომისიამ სხდომაზე განეხილა. განხილვის შემდეგ აღმოჩენილი დარღვევების საფუძველზე კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება და მეორე და მეხუთე უბნების შედეგები გააბათილა. ლევანელ არჩევნებზე თვითმართველობის დაფიქსირდა ჩვენს ოლქში საშუალო აქტივობა ამომრჩეველთა მოსვლის დაახლოებით 50%. საერთოდ 7 დარევაში ჩაიარა ამარჩევნებმა და თითქმის 8 საათამდე ძალიან ნორმალურად იყო ყველაფერი. შემდეგ დაიწყეს ოქმების მოტანა უბნებმა თავისთავად და აღმოჩნდა, რომ ორი ოქმი, ორი უბნის მეორე ქალაქის მეორე უბნის ოქმი და მეხუთე უბნის ოქმები არ იყო დაბალანსებული. ამ ორ შემთხვევაზე დავჯექით დღეს კომისიამ, კომისიურ წესდიხილება საერთაშორისო საჩივრები, დავჯექით დღეს ესწრებოდით თქვენს და განვიხილეთ ეს შემთხვევები. სამწუხაროდ ორივე შემთხვევაში იყო ისეთი დარღვევები, რომელიც კომისიამ მიიჩნია, რომ ეს ორივე უბანი იყო გასაბათილებელი და გაბათილდა მეორე და მეხუთე უბნის შედეგები ჩვენს ოლქში. აი, რის საფუძველზე გამოდგა რა იყო თავად? ანუ ხელმოწერების რაოდენობა ზე მეტი აღმოჩნდა მიცემული ხმების რაოდენობა, რაც კანონით აღარის აკრძალული, საიდან მოსული არ იყო, იმაზე მეტი ხმები იყო მიცემული. და შემაჯამებელ ოლქშიდაც ეს მონაცემები იყო ზუსტად დაფიქსირებული. მოგახსენებთ არჩევნების შედეგებს პროპორციული სისტემით. არჩევნებში ბლოკმა, ქართულმა ოცნებამ აიღო 39.17%, მეორე ადგილზე არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 24.2% და მესამეზე ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია 22.2% ხმით. ჩვენს ოლქში დაინიშნება მეორე ტური, ხოლო ხმები გადაანაწილდა შემდეგნაირად: რობინზონ გვენეტაძემ, ქართული ოცნების კანდიდატმა, მიიღო ხმების 42.14%, თენგიზ ჯიქაბერიძემ, ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციიდან, მიიღო 31.62%, ხოლო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ლევან დოხნაძემ მიიღო ხმების 22.11%. თვითმართველობის არჩევნების მეორე ტური სავარაუდოდ ივლისის ბოლოს გაიმართება.